ქვე ჯგუფები, ქვერგოლები და ქვველები. თქვათ m არის სიმრავლე ოპერაციით, რომელიც აღინიშნება რგოლით და n არის მისი რაიმე ქვესიმრავლე. ამbothen რომ n ჩაკეტილია აი ამ ოპერაციის მიმართ თუ იქიდან რომ ა და b შედის n-ში, გამომდინარეობს, რომ a * goli b შედის n-ში. ანუ a და b-ს მოქმედების დროს მიღებული ელემენტი შედის n-ში. ამდროს ეს ორი ოპერაცია განმარტებულია n სიმრავლეზე და მას გადააქცევს რაღაც ალგებრულ სტრუქტურად. თურგოლ ოპერაციას m-ში აქვს რაიმეთვისება რომელიც იგივეობას წარმოადგენს მაგალითად კომუტაციურობისა და ასოციაციურობისთვისება მაშინ છადია მას ესთვისება აქვს n-შიც მაგრამ რგოლი ოპერაციის თვისებები n-ში შეიძლება არ سترულდებოდეს ეხლა მე ამას ვეძახი რგოლი ოპერაციას ჩვენ არ შეგვაგერიოს ეს რგოლებში მაგარითად ადიციური აბელური ჯგუფის ქვეს იმრავლე, რომელიც ჩაკეტილია შეკრების მიმართ, არასავალდებულო იყოს აბელური ჯგუფი, რადგან ის შეიძლება არ შეიცავდეს 0-ს ან რომელიმე ელემენტის მოპირდაპირე ელემენტს. მაგalitად Z აბელური ჯგუფის, ანუ მთელი რიცხვები, რომzეთით არის აღნიშნული. Z აბელური ჯგუფის Z+ ქვესიმრავლე Z+ ქვესიმრავლე არის 0 და ნატურალური რიცხვები. ჩაკეტილია შეკრების მიმართ, მაგრამ არ არის აბელიური ჯგუფი და საერთოდ არც ჯგუფია, რადგან არ შეიცავს თავისი არცერთი ელემენტის მოპირდაპირეს 0-ის გარდა. ნუ 0 ვიცით რომ აქ შედის განმარტების თანახმად, 0-ის მოპირდაპირი 0-ია. ამ დანარჩენი ყველა რიცხვი, რომელიც აქ შედის, ისეთია, რომ მათ მოპირდაპირეები, თითონ აქ არა, თქვათ, 5-იანის მოპირდაპირეი კი არის -5, მაგრამ -5 Z+ში არ შედის. განმარტება პირველი. ა ადიციური აბელური ჯგუფის B-ქვე სიმრალოს ქია ქვეჯგუფი თუ პირველი. B ჩაკეტილია შეკრების მიმართ. მეორე. ადან გამოდის B თუ ა შედის B-ში машинаគ្នიდან გამოდის რომ მინуса შედის b-ში და მესამე ნოლი შედის b-ში ესე იგი ადიციური აბელური ჯგუფის ქვესიმრავლე ქვეჯგუფია თუ აი ეს თვისებები აქვს ესე იგი ჩაგედილია მოქმედების მიმართ შეიცავს ყოველი ელემენტის მოპირდაპირეს და შეიცავს ნულს შენიშნა პირველი ადვილი სანახავია რომ თუ b არაცარიელია მაშინ პირველი 2 ორი პირობიდან გამოდის მესამე ამიტომ მესამე პირობა შეიძლება შევცვალოთ პირობით რომ b არის არაცარიელი აი ეს შეიძლება ჩვენ გავაკეთოთ როგორც სვარჯიშო ცხადია რომ ადიციური აბელური ჯგუფის ყველა ქვეჯგუფი თვითონ არის აბელური ჯგუფი იმავე ოპერაციის მიმართ მაგალითი ნამდვილ რიცხვებში ანუ რ ადიციურ აბელურ ჯგუფში არის ქვეჯგუფების ჯაჭვი ზ ე ქუდა ერი ესე იგი ზ ე შეიც აეკუთვნის განსიმრავლი არის ერისა და თვითონ არის აბელური ჯგუფი იგივე შეკრების ოპერაციის მიმართ ასევე ქუ რაციონალურ რიცხვთა სიმრავლე და ეს არის ჯაჭვი. მაგალითი 2. სივრციშ ვექტორთა ადიციური ჯგუფში სიბრტყის ან წრფის პარალელურ ვექტორთა სიმრავლე არის ქვეჯგუფი. ესეც პატარა სავარჯიშო არის. აი მაგალითი 2. ნებისმიერ ადიციურ აბელურ ჯგუფში არის ორი ტრივიალური ქვეჯგუფი, ტრივიალურ ტრივიალურში იგულისხმება იმ ძნად ცხადი რომ დამთქიცებაც არუდა. მაგრამ ყველაზე მარტივი ტრივიალური თેલી თვითონ ეს ჯგუფი, თვითონ თვითონ ჯგუფი. ჯგუფი არის თავისით თავის ქვეჯგუფი, ნებისმიერი ჯგუფი თავისით თავის ქვეჯგუფია. და მეორე კიდე ქვეჯგუფი, რომელიც მარტო ნულისაგან შედგება. ესეც ცხადი არის. ამ ოთხნა პირველი დაამტკიცეთ რომ z-ის ნებისმიერი ქვეჯგუფი არის nz-ს ახის სადაც n-ი არის არა უარყოფითი მთელი რიცხვი. აი აქ შეცო მარტო იყოს ამოცანის. ამ ამოცანის ამохсна შეიძლება ნახოთ პარაგრაფ 4.3-ში. მაგრამ შეიძლება თქვენ თვითონ გააკეთოთ. ეხლავე. ამას შეიძლება მარტო რიცხვის ერთი მთელი რიცხვის მეორეზე ნაშთით გაყოფის ალგორითმის წოდება მოვიყვანოთ წინამდებარე განმარტების მულტიპლიკაციური ვარიანტი განმარტება ერთი პრიм ამ მულტიპლიკაციური აბელური ჯგუფის b ქვესიმროლეს ქვია ქვეჯგუფი 2 პირველ ბეჭაკეთილია 6 სტომბა გამრავლების მმართ თუ და შეკრების მმართველია ბეჭაკეთილია გამრავლების მეორე თუ h ეკუთვნის b-ს მაშინ 100 შეbrunებულიც ეკუთვნის b-ს და მესამე ertheuli e შედის b-ში er warsklavian ჯგუფში ანუ er warsklaveni რა არის მოიგონოთ ნამდვილ რიცხwebs გამოკლებული 0 er warsklavian ჯგუფში არის ქვეჯგუფების შემდეგი ჯაჭვი პირველი არის სიმრავლე რომელიც შეადგენა ორი ელემენტი საგან პლუს მინუს 1 მეორე არის რაციონალური რიცხვები, მხოლოდ 0 არის გამოკლებული და მეორე ეს ყველაფერი შედის R პარსხლავიანში, რომელიც მიიღება ნამდვილი რიცხვებისაგან 0-ის გამოკლებით. ის მოსაზრება, რომlითაც ეს პარაგრაფი დაიწყო შეიძლება გავავრცელოთ რამდენიმე ოპერაციან ალგებრულ სტრუქტურებზე. ამრიგად ჩვენ მივდივართ კვერგოლისა და კვეველი ცნებამდე. ესე იგი, ახამდე ლაპარაკი იყო ხოლმე ერთ ოპერაციან ალგებრულ სტრუქტურაზე, აბელურ ჯგუფზე. ეხლა კვერგოლი და კვეველი გვინდა განვმარტოთ. განმარტება. კარგოლის L ქვესიმბოლეს ქვია კვერგოლი თუ პირველი L არის კარგოლის ადიციური ჯგუფის ქვეგუფი. მეორე ელი ჩაკეტია ჩაკეტი ელი ჩაკეტილია გამრავლებების მიმართ. ცხადია ყველა ქვერგოლი თვითონ არის რგოლი იმავე ოპერაციების მიმართ. ამ დროს იგი მემკვიდრობით იღებს ისეთ თვისებებს, როგორცა კომუტაციურობა და ასოციაციურობა. მაგალითი. ნამდვილი რიცხვების ანუ ერის ადიციური ქვეჯუფების ჯაჭვი აღწერილ პირველ მაგალითში არის ამავე დროს კერგოლების ჯაჭვი. აი მართლაც ესენი Z და Q არიან აბელური ჯგუფები, მაგრამ ამავე დროს არიან გოლებიც. მაგალთი მეხუთე. ნებისმიერი n-ისათვის Z+დან ანუ ნებისმიერი არაუარყოფითი თუ მთელი რიცხვისთვის n z არის z-ის ქვერგოლი. მოდი ავხსნათ რა არის n z. ადრე ქონდა ეს სიმბოლო, მაგრამ არ განგვიმარტია. ეს არის ყველა იმ მთელი რიცხვების სიმრავლე, რომლებიც n-ზეა ყოფია. ნუ თქვა თუ n ილუცია, ეს იქნება ყველა რიცხვის სიმრავლე მთელი რიცხვის. თუ n არის 3, ეს იქნება n z იქნება ყველა იმ რიცხვის თელი რიცხვის სიმრავლე რომელიც სამზეი ყოფიან და ასე შემდეგ nz იარ არის z-ის ქვერგოლი. ნუ ქვერგოლია, იმიტომ რომ ოპერაციების სიმრავლე ჩაკეტილია, ინახავს ოპერაციებს შეკრებასა და გამრავლებას და ამიტომ არის ქვერგოლი. თან არ მომwebdriver არის კომუტაციური და ასოციაციური, მაგრამ ერთეული არ აქვს ამას. გარდა იმ შემთხვევისა, როცა nu-ს ერთს, როცა nu-ს ერთს n z-ი ემთხვევა z-ს და მასი ცხადია მას ერთეულიცაა ამოცანა 2 და ამტკიცეთ რომ x სიმრავლის ყველა სასრული ქვესიმრავლეები წარმოქმნიან ამოცანა 3 1-ში განხილული 2x რგოლის ქვერგოლს ამოცანა 3 1 ეს იყო წინაパラგრაფში ეს მეოთხე პარაგრაფია იქ ლაპარაკი იყო ყველა კესიმრავლების სიმრავლელზე შემოტანილი იყო ოპერაცია სიმეტრიული სიმეტრიული სხვაობის ოპერაცია და იყო ასეთი ამოცანა რომ დამამტკიცოთ რომ მოცემული სიმრავლისquela სიმრავלתა სიმრავლე არის რგოლი სიმეტრიული სიმეტრიული სხვაობისა და ტანაკვეთის მიმართ სადაც სიმეტრიული სხვაობა ასრულებს შეკრების როლს ხოლო ტანაკვეთა გამრავლების როლს განმარტება მესამე კავლის L ქვე სიმრავლეს ქვია ქველელი თუ პირველი L არის კარგოლის ქერგოლი მეორე თუ a შედის L-ში და R-ის 0-ს მაშინ a შეbrunებული შედის L-ში და მესამე 1 შედის L-ში ცხადია ყველა ქველელი არის ველი იმავე ოპერაციების მიმართ მაგალითად აი ველი Q არის ქველელი ერヴェルში მე მთა გითხრათ რომ ერს აქვს უამრავი ქვველი გარდა რაციონალურ რიცხვთა ველისა მაგრამ მეores ხრივ რაციონალურ რიცხვთა ველი არის ყველაზე პატარა ქვველი ერში ნამდვილ რიცხვებში ამოცანა სამი დაამტკიცეთ, რომ კაველის L კვესის პრობლემაში ნამდვილად მხოლოდ მაშინარის ქვველი, როცა პირველი L-ი ჩაკეტილია გამოკლებისა და გაყოფის მიმართ და L-ი შეიცავს 0-სა და 1-ს. ესეც საუძიშოა. ამოცანა 4. დაამტკიცეთ, რომ ქუს არ აქვს არატრივიალური, ესე იგი თავის თავისგან განსხვავებული ქვველები, რაც მე გითხარით, რომ ქ უ არის ყველაზე პატარა ქვველი Rში